სალმებით, მე ჟურნალისტი თამნა უჩიძევარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. დღეს ჩვენ ოჯახში ძალადობის შესახებ ვისაუბრებთ, განსაკუთრებით კი ყურადღებას გავამახვილებთ ქალთა მიმართ ძალადობაზე. ჩვენი გადაცემის სტუმარია იურიდიული დახმარების ბიუროს ადვოკატი თინათინ დიაკონაშვილი. მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. გენდერული კვირეულის ფარგლებში არაერთი შეხვედრა ტარდება ახალციხეში, რეგიონში. ჩვენ ვიცით, რომ ამ აქტივობებში თქვენ ხართ ჩართული, მართავთ შეხვედრებს. Საერთოდ არ არის დამაიმედებელი, თუნდაც მიმდინარე წლის ბოლო ექვსი სტატისტიკა. ზოგადი, ესე ვთქვათ, სტატისტიკის მიხედვით, ექვს თვეში 2017 წელს მსხვერპლი ქალი არის 1580, მოძალადე მამაკაცი კი 1557, და გამოდის, რომ საშუალოდ დღეში 7 ქალზე ძალადობენ. საკმაოდ მძიმეა სტატისტიკა. საინტერესოა თქვენს სამსახურში როგორ არის, რასაჩვენებს სტატისტიკა? გაიზარდა მომართვიანობა, შემცირდა? როგორია ეს მაჩვენებელი თუნდაც გასულ წელთან ან ბოლო თვეებთან მიმართებაში? მოგესალმებით, მივესალმები მსმენელს, მადლობას მოგახსენებ ჩვენი მოწვევისათვის. ძალადობის კვირეულთან დაკავშირებით ჩვენ ვატარებთ საჯარო შეხვედრებს, ხვდებით მოსახლეობას და ვაცნობთ ამ სტატისტიკასაც, მიმდინარე მდგომარეობასაც, ქალთა მიმართ ძალადობასთან დაკავშირებულ საკითხებსაც, და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ თემებზე ხდება ყურადღების გამახვილება საზოგადოების მხრიდანაც, ჟურნალისტების მხრიდანაც და ჩვენი იურისტების, ანუ ადვოკატების მხრიდანაც. რაც შეეხება სტატისტიკას და მომართვიანობას, მინდა ნიშნო, რომ მომართვიანობა აშკარად განვითარდა და უკვე მსხვერპლ ადამიანებს, მათ შორის ქალებს, აღარ აქვთ შიში იმის, რომ განაცხადონ მათი მდგომარეობის შესახებ. ბოლო სტატისტიკური მონაცემები ჩვენს ბიუროშიც აშკარად გაზრდილია მომართვიანობა, თუმცა ვერ დავეთანხმები იმ ლოგიკას, რომ დანაშაულთა რაოდენობა გაიზარდა. ეს ასე არ არის, უბრალოდ ღიაობის ხარჯზე მოდის, ალბათ. დიახ, ღიაობის ხარჯზე მოდის ის, რაც მოდის, და აღმოჩნდა, რომ მსხვერპლთათვის გახდა ინფორმაცია ხელმისაწვდომი, თუ რა არის ძალადობა, და აღიქვეს მათ, რომ თავად არიან მსხვერპლები. გამომდინარე აქედან, პირველი, თუ ადამიანმა ვერ გაიაზრა მისი მდგომარეობა, არ იცის საერთოდ, ანუ ვის უნდა მიმართოს, ან როგორ უნდა მოიქცეს. ამ ძალადობასთან დაკავშირებით თემების წინ წამოწევამ ჩვენ ახლა ტელევიზიაშიც ხშირად ხვდებით, კლიპები გადის, თქვათ, იგივე სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან პიარ კამპანიები მიმდინარეობს, NGO-ები არიან ჩართულები ამ პროცესში, რომ გახდეს ძალადობის დაგმობა საზოგადოებაში მიღებული. ახორციელებს ასეთ კამპანიას ძალადობას. კი ბატონო, კი ბატონო. ჩვენც იურიდიული დახმარების სამსახურიც მაქსიმალურად ხვდებით მოსახლეობას და საუბრობთ ამ თემებზე. ამის მიზანი არის ის, რომ ძალადობის ფაქტები გამოვლინდეს. თავისთავად თუ კი არ იქნება მსხვერპლის სურვილი და მსხვერპლი არ აღნიშნავს თავის მდგომარეობის შესახებ, ჩვენ ვერც იურისტები და ვერც სამართალდამცავები ინფორმაციას ვერ მოვიძიებთ და შესაბამისად პრობლემის პრევენციაზე ვერ დავიწყებთ მუშაობას, ხო? ანუ მსხვერპლი უნდა გაიხსნას, უნდა დაიწყოს საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ არის ძალადობის მსხვერპლი, და ბოლო მონაცემებით, სტატისტიკური მონაცემებითაც ეს უკვე ხდება საზოგადოებაში. რაღაც ფაქტორებს, ანუ მსხვერპლსაც აქვს უამრავი პრობლემა, რომლის გამოც შეიძლება არ სურს ამ საკითხზე საუბარი, მაგრამ საზოგადოებაში ეს ფაქტორები უკვე გამოიკვეთა და გამოვლინდა, ანუ აღარ სურთ ქალებს ძალადობის მოთმენა. გაიგეს თავიანთი უფლებების შესახებ, თურმე გაიგეს, რომ არ უნდა სცემოს სრულწლოვანი ადამიანი კი არა და არასრულწლოვანიც, მით უმეტეს სრულწლოვანი, არავის არ აქვს უფლება, რომ ნება შეუზღუდოს და აიძულოს რაიმე. აქედან გამომდინარე მომართვიანობა გახშირდა და პოლიციაც, ადვოკატებიც, სამართლოც უფრო სტატისტიკურად ჩანს, რომ მეტად ჩაერთო ამ საკითხებში. იქ თქვენ ფაქტობრივად აცხადებთ, რომ ამ თვალსაზრისით ბევრად გადაიდგა წინ ნაბიჯები, თუმცა ხშირ შემთხვევაში, როცა მსგავსი ტიპის შეხვედრებს ვაშუქებთ ხოლმე, გნებავთ იგივე თქვენს ატარებთ, მაინც კიდევ ხვდებით ისეთ მოსაზრებებს, გნებავთ ზრდასრულებში, გნებავთ ახალგაზრდებში, გნებავთ უფროსი ასაკის
ადამიანებში, რომ მათ ძალადობა, მოდი ასე ვთქვათ, ძალადობად არ მიაჩნიათ და ფიქრობენ, რომ რაღაცით მაინც შეიძლება გამართლებული იყოს ადამიანის ცემა. Ну, ამ შემთხვევაში ჩვენ აქცენტს ქალზე ვაკეთებთ და ყურადღებას ქალზე ვამახვილებთ. თქვენ ძალიან ბევრ შეხვედრას ატარებთ, თვით ამ კვირეულის ფარგლებშიც ჰქონდათ არაერთი შეხვედრა. აი, რა ინფორმაცია მოდის საზოგადოებისგან ამ თვალსაზრისით? გაიზარდა ცნობიერება მათი? აი, მოგახსენებთ, ქალბატონ, თამუნა, რომ საზოგადოების სხვადასხვა სპექტრი არსებობს, რომელსაც რადიკალურად განსხვავებული შეხედულება აქვს ოჯახში ძალადობაზეც, ქალთა მიმართ ძალადობაზეც. შეგვიძლია კატეგორია გამოვყოთ? თუ ეს არის შერეული და ძირითადად უფრო ესე ვთქვათ 40 წელს ზემოთ ადამიანები, რა თქმა უნდა, ეს ყველას არ ეხება, მაგრამ მიიჩნევენ, რომ ოჯახი არის ისეთი გარემო, სადაც ჩარევა არ შეიძლება. ანუ ოჯახში რაც ხდება, ის იქნება ძალადობა თუ გარეთ არ უნდა გამოვიტანოთ. ეს NGO-ები, ეს ჟურნალისტები, ეს ადვოკატები მოსვლიათ, აი ნახეთ როგორ ურევენ ოჯახებს და მერე ქსაქსავენ ამ ყველაფერს, ხო? არის ესეთი აზრების მუსირებს საზოგადოებაში და ამის გამამართლებლად, ანუ არგუმენტად მოყავთ ის, რომ აი რამდენი ოჯახი ინგრევა ამ ბოლო დროს ამ ვითომ ძალადობით და ვითომ უფლებებით და ასე შემდეგ. რეალურად არის ნაწილი საზოგადოებისა, რომელიც თვლის, რომ ამაში დიდი პრობლემაა და პირიქით არის მოწოდებული ზუსტადაც, რომ საზოგადოების მოსაწესრიგებელია, რომ ოჯახში ძალადობა აღარ იყოს, აღარ იყოს ძალადობა ქალთა მიმართ, შეწყდეს ფემიციდი, ანუ ქალის სქესობრივი ნიშნის გამომკვლელობა და რადიკალურად განსხვავებული აზრებია საზოგადოებაში. თუმცა ერთი, რასაც ნამდვილად დაგეთახმებით და ხშირად ვაწყდებით, არის გაუგონარი სოლიდარობა მოძალადეს. ვით იხსნით ამას თქვენ? ამას სხვადასხვა ფაქტორები აქვს, არის ალბათ ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში მაინც კაცის მდგომარეობა გაბატონებული იყო თავისი სოციუმიდან გამომდინარე და მიიჩნევენ, რომ კაცი თუ არ გამოიყვანე წყობილებიდან, ანუ არ დაგარტყავს და თუ არ დაიმსახურე, ვთქვათ, ეს ძალადობის მსხვერპლი არ იქნება. ანუ გარკვეულწილად მსხვერპლის მხრიდან ხსნიან ძალადობის ფაქტის გამოწვევას. ამნაშავე იყო და იმიტომ დაარტყა. ანუ აი ეს არის. კი ბატონო, სული არ იქცეოდა წესიერად, არ უჯერებდა, ანუ არ აქვს თანაბრობის განცდა საზოგადოებაში. ხშირად გვესმის ფრაზები, რომ ცოლმაქმარს უნდა დაუჯეროს. ანუ კაცის გაბატონებული მდგომარეობა, კიდევ კაცის მორჩილი უნდა იყოს ქალი. კი ბატონო, კაცის გაბატონებული მდგომარეობას წარმოაჩენენ, ხო? ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ უნდა დაუჯეროს, არ გულისხმობს იმას, რომ არ უნდა გაიაზროს რაღაც საკითხი, ან მასში მონაწილეობა არ უნდა მიიღოს გადაწყვეტაში, ხო? თუ კი მათი აზრები ვერ ემთხვევა მამაკაცს, ეს შემთხვევაში ძალადობს და ძალადობის ფორმით იქნება ეს ფიზიკური, ფსიქიკური, ეკონომიური თუ სხვა ფაქტორი აიძულებს ქალბატონს, რომ იყოს მისი დამყოლი. ეს საზოგადოებაში გარკვეულ სპექტრში მიღებულია და პირიქით, ახლა ჩვენ როცა საუბრობთ, რომ ქალთა მიმართ არის ძალადობის მაღალი მაჩვენებელი, ვთქვათ, მამაკაცი ძალადობს თავისი მდგომარეობიდან გამომდინარე, უკვირდათ გარკვეულ შეხვედრებს. ახლა იყო იქ ახალ ქალაქშიც ჰქონდა გამართული შეხვედრა, ვთქვათ, და სამდე კითხავს, რომ აბა რატომ არ უჯერებს, ახლა რატომ ეწინა ამდეგება რაღაც გადაწყვეტილებებს? ხო, საზოგადოების ნაწილი ფიქრობს, რომ ყველაფერში უნდა დაუჯეროს ქალმა კაცს. ეხლა როდესაც დავშვათ საქმე მიდის ცემამდე, რაღაცა სხეულის დაზიანებამდე და შემდგომ უკვე ეს პროცესები ვითარდება პოლიციაში, სასამართლოში და ასე შემდეგ, ეს გასაგებია. თუმცა ფსიქოლოგიური ძალადობის შემთხვევაში რამდენად მოგმართავენ და ზოგადად უკვე რამდენად მიაჩნიათ ეს ძალადობა, რამდენად აღიქვამენ ამას ძალადობას და რამდენად გქონიათ თქვენ პრაქტიკაში, ბიუროში მსგავსი ტიპის შემთხვევები და кейსები? რაც შეეხება ფსიქოლოგიურ ძალადობას, იცით როგორ არის? ანუ ძალადობას ახასიათებს ზოგადად ეგრეთ წოდებული ძალადობის ბორბალი. ესე ვთქვათ, ანუ ძალადობა იწყება ჩვეულებრივად, ანუ ახასიათებს ტკბილი პერიოდი, როდესაც წყვილები კარგად გრძნობენ თავს ერთად, შემდეგ ხდება დაძაბულობა, ანუ კონფლიქტის ფაზა და შემდეგ უკვე ხდება ინციდენტი. ამ ინციდენტის შემდგომ თითქოს ყველაფერი ლაგდება, ანუ ოჯახის წევრები ჩაერევიან დანარჩენი, ვთქვათ, ან სამართალდამცავი ორგანო გამოწევს
ორდერს ან ასე შემდეგ და ისევ ხდება შერიგება და ეს მიდის წრეზე. ანუ მახასიათებელი ხშირად მსხვერპლიც განწყობილია იქით, რომ ის ფსიქოლოგიური ძალადობა, რომელიც მასზე ხორციელდება, არის დროებითი. ის თავად აღიქვავს იმას, რომ ეს ოჯახი აქ ხდება ახლა რაღაცაზე ვთქვა, თუნდაც მაიძულებს რომ გავაკეთო, მაგრამ ეს არაფერი, ეს არის პრობლემა, რომელსაც მოვაგვარებთ, ხო? ანუ ფსიქოლოგიური ძალადობის ეტაპზე ხშირად მსხვერპლიც ვერ იაზრებს, რომ ძალადობის მსხვერპლია და არ მოდის, ანუ არც სამართალდამცავ ორგანოებს მიმართავს, არც იურიდიული დახმარების სამსახურს და არც ვთქვათ ადვოკატებს ან სხვა უწყებებს რთავს თავის ოჯახურ მდგომარეობაში. ვინაიდან ფსიქოლოგიურ ძალადობას უფრო პრობლემა დაგიქვავს თავისა და მეუღლეს შორის არსებულ პრობლემად და არ თვლის ამას დიდად ძალადობად. აი ეს არის ხოლმე ამის პრობლემა. თუ რა ხდება სხეულის დაზიანებამდე არ მივიდა და ღია დაპირისპირებამდე საქმე, თუ კი უკვე ძალადობამდე არ მივა საქმე ფიზიკურ ძალადობამდე, მიაჩნია რომ ეს მოგვარებადია, არ არის ამაში საჭირო ახლა ვიღაცების ჩართვა, ჩარევა, აქეთ-იქით სიარული და რაღაცა პრობლემის დანახვა. არ ცდილობს, მაგრამ აი მაშინ როდესაც უკვე გადადის ფიზიკურზე, ხშირად გქონია შემთხვევა, როცა მოდის მსხვერპლი, საუბრობს და ხვდებით რომ დიდი ხანია ფსიქოლოგიური ძალადობის მსხვერპლია, უბრალოდ თავადაც არ აღიქვამდა ამას ასე და შესაბამისად მოძალადე ხო რა თქმა უნდა არ აღიქვამს, რომ ის მოძალადეს ამ თვალსაც ამ კუთხით ვერ დაველაპარაკებით. საინტერესოა მას შემდეგ, რაც უკვე ოჯახები ამ ძალადობის შემდგომ ინგრევა და წყვილები ცალ-ცალკე იწყებენ ცხოვრებას, ჩნდება ხოლმე ქონებრივი დავები, ჩვეულებრივი სამოქალაქო დავები. ჩვენც მაგალითად გაგუშუქებია ფაქტები, როდესაც უბრალოდ თმობენ ქალები, აღარ უნდათ მათ ამ ქონებრივ დავაში შესვლა, აღარ უნდათ კიდევ ახალი, ესე ვთქვათ, საფიქრალი და პრობლემა გაიჩინონ და ურჩევნიათ, რომ აი ასე მშვიდად რაც აქვთ, როგორც აქვთ, ისე იყვნენ. საინტერესოა თქვენს პრაქტიკაში, თუ ცდილობენ ძალადობის მსხვერპლი ქალები შემდგომ ქონებრივ დავას და უბრალოდ აი ამ ქონებრივი დავის სასამართლოს გზით მოგვარებას. კი, აი ძალადობის ფაქტის, ანუ გააჩნია ძალადობის ფაქტს და მის სიმწვავეს, მაგრამ ძირითადად ახასიათებს შემდეგი თვისება ძალადობას, რომ როცა მსხვერპლი და მოძალადე მოშორდებიან ერთმანეთს რაღაცა პერიოდის განმავლობაში, აი ამ კონფლიქტის ინციდენტის შემდეგ ხშირია შემთხვევა, რომ ან მსხვერპლი გაყავთ თავშესაფარში, ან თქვათ მსხვერპლი მიდის თავის ოჯახში, ქალი მაგალითად გათხოვებამდე არსებულ ოჯახში და რაღაცა პერიოდის შემდეგ როცა დაალაგდება უკვე გარემოებები, აღარ აქვს შიში, რომ ისევ ძალადობის ხორპლი იქნება. ხდება იმას, რომ რჩება ვთქვათ ღიაცის ქვეშ, რჩება შვილებით ვთქვათ ზრუნველობის გარეშე და იწყებს უკვე იმაზე ფიქრს, რომ მოითხოს ის, რაც ეკუთვნის. ანუ ამასთან დაკავშირებით ხშირი გვაქვს სამოქალაქო საქმეები, მიმართვიანობა სასამართლოშიც, მაგრამ მაინც მსხვერპლთან მიმართებაში არსებობს ესეთი სამწუხარო პრაქტიკა. მოძალადისგან იმდენად არის დაშინებული, რომ ნებისმიერ რაღაცაზე, რასაც გადმოუგდებს მოძალადე, ესე ვთქვათ, ბრწყალებში, აი მაგალითად ქონდა შემთხვევები, როდესაც მორიგება დასრულდა და მე მაგალითად მიმაჩნდა, რომ ის ქალბატონი უფრო მეტ სარგებელს მიიღებდა საკუთარი შვილებისთვისაც, მაგრამ მორიგებაზე ვიდა უბრალოდ იმიტომ, რომ აღარ სურს მოძალადეს ამქონდეს შეხების წერტილი. ხო, კონფლიქტით დაღლილები შეიძლება იყოს. კი ბატონო, კი, ანუ ისეთივე მებრძოლები არ არიან, როგორც ქალები, რომლებსაც არ ქონია ძალადობის პრაქტიკა და უბრალოდ განქორწინებას ახერხე, თქვათ, განქორწინებას წვეტენ სხვა რაღაც საკითხების გამო. აი მაგალითად ალკოჰოლის თემები ახლა ძალიან ხშირად, როდესაც მეუღლე სვავს და თქვათ, ეს ალკოჰოლით გამოწვეული ძალადობების ფონზე, ანუ ყოლია ქალები, რომლებიც წლების განმავლობაში ითმენდნენ ამას, აი წლების და ბოლოს მართლა არც არჩილი შეუტანიათ და არც სასაკუთრებაში არსებული ქონების გაყოფა მოუთხოვიათ, იმიტომ რომ ზაღა მეუღლისგან შესაძლოა რაღაცა, კი ბატონო. ხო, არ უნდათ და ეხლა ჩვენ რა თქმა უნდა ძალას ვერ დავატ, ან ჩვენ უხსნით თავიანთ უფლებებს, ვცდილობთ რომ მათი განწყობა შექმნეს შემდეგი, რომ ანუ არსებობს სახელმწიფო, რომელიც იცავს მათ უფლებებს, მაგრამ თუ თავად არ მიიღეს ის გადაწყვეტილება, სურთ თუ არა დავაში ჩაბმა, ვერც ადვოკატები, ვერც დანარჩენი უწყვეტი წარმომადგენლები ესე ვერავის ვერ აიძულებენ, რომ საკუთარი უფლებები დაიცვან, ესე ვთქვათ. ეხლა გვქონია ესეთი შემთხვევები, როდესაც იგივე მსხვერპლის მუქარით, აი ამ ქონებრივ დავაზე, მოძალადის მუქარით მსხვერპლებს ქონებრივ დავაზე უარი უთქვამთ ხოლმე, თუმცა ბუნებრივია, თუ თქვენი დაცვის ქვეშ მყოფი არ წამოვა ამაზე, თქვენ მის უფლებებს ისე ვერ დაიცავთ, ძალიან ჩვეულებრივი ამბავია. ძალიან საინტერესოა, ადრეულ
ასაკში ქორწინების მსხვერპლი ქალების რიცხვთან დაკავშირებით რა ხდება, ანუ რამდენად რჩება ეს ადრეული ქორწინება ჯერ ისევ გამოწვევათ და პრობლემად ქვეყანაში? Რჩება, ნამდვილად რჩება, ქალბატონ თამუნა, ვინაიდან ადრეული ქორწინების შემთხვევები ძალიან ხშირია ხოლმე მომართველებს, როდესაც განქორწინებაზე თუნდაც მოდიან, დაადობის გარეშეც მოდიან განქორწინებაზე, ხშირად ვადგენთ იმას, რომ ქორწინება არის ძალიან ადრე მომხდარი, 15 წლის, 16 წლის ასაკში. ძალადობას იწვევს რა? სხორპლის უსუსურობა გარკვეულწილად სოციუმში დაუმკვიდრებლობის განცდა და მოძალადის განცდა, რომ ის მსხვერპლ ზე ძლიერია, ხო? ანუ ის, რომ ნაადრევი ქორწინება ქალს არაძლევს საშუალებას ჩამოყალიბდეს პიროვნებად, მიიღოს შესაბამისი განათლება, რაც შემდგომ უზრუნველყოფს, რომ მან შეძლოს საკუთარი თავის რჩენა. იწვევს იმას, რომ მოძალადე გრძნობს მასთან მიმართებაში უპირატეს მდგომარეობას, ხო? ანუ ასაკობრივი ფაქტორი, რაც განაპირობებს, თავისთავად ტრაგედია არ არის ის, რომ ნაადრევ ასაკში ცხოვრდება ადამიანი. ტრაგედია არის ის, რომ ნაადრევი ასაკში ხოვებიდან თუ ოჯახის შექმნიდან გამომდინარე, ის ბევრ უფლებაზე, ბევრ ვთქვათ რაღაცაზე, რეალიზაციის საშუალებაზე ამბობს უარს, ხო? და მოძალადეს ექნება განცდა, რომ სხორპლი არის ძალიან სუსტი. ის მაინც ვერ საწავა. აი, მქონდა ერთი პრაქტიკა, როდესაც სამშვილის დედა იყო გოგონა, რომელიც გათხოვდა 15 წლის და მოძალადე მეუღლე პირდაპირ ეუბნეოდა, რომ ძალიან მაინტერესებს სად უნდა წახვიდეო, ხართო ხუთი დედმამიშვილი? ოჯახში უკან ეს გოგონა ვერ მიბრუნდებოდა. კი, მთასაცა და უცველებიც იყვნენ და იქ სხვა პრობლემებიც ჰქონდათ, მაგრამ უკან ვერ მიხვალო, ყავს სამი შვილი და ხა მაგაცი რჩენა, არავის არ ენდომებაო და მსხვერპლს არ შეშაფარშიც გარკვეული დრო აქვს. რა თქმა უნდა, თავშესაფარი არ ნიშნავს, რომ შემდეგ შეიძლება ითქვას ღეცის ხოშ შევიდეს. სულ ვინმე აი ყანს მზრუნველობაზე, ის რაღაც პერიოდია, კრიზისული პერიოდი გავადა, მე აბრუნებენ მას უკან, მაგრამ თემა მდგომარეობდა იმაში, რომ სისტემატიურად მოძალადე ძალადობდა თუნდაც მარტო ფსიქოლოგიურად იმით, რომ შენ ვერსად ვერ წახვალ, შენ არც არ წარმოადგენ, არავის არ ჭირდები, ეგ შენი ადვოკატიც და ეგ შენი მისი. ხოსკი დამოკიდებულს ალბათ იმ კონკრეტულ შემთხვევაში უჭირდა, ესე ვთქვა, შულების რჩენის. რა თქმა უნდა, არანაირი შემოსავალი არ ჰქონდა, არანაირი განათლება, მე 9 კლასის განათლება ჰქონდა, 9 კლასის ატესტატი ჰქონდა, არანაირი არაფერი არ ცოდა, იმიტომ რომ ყავდა სამი შვილი და ამ შვილების გაზრდის პერიოდში ახლა ვერანაირი განათლება ვერ მიიღო და არ გიკურს, ხო? ბავშვების გაზრდა მოითხოვს ძალიან დიდ ჯაფას, შრომას და ქალი უკვე ორიენტირებული ამ საკითხზე. შესაბამისად, ეს არ ქონა მატერიალურად განაპირობებდა მის დამოკიდებულებას მოძალადეზე და მოძალადე ამით სარგებლობდა, იცოდა, რომ მაინც ვერსად ვერაფერს ვერ იზავდა, ვერ წავიდოდა და სახლი არა გაქვს, არაფერი არა გაქვს, თან ეს სახლიც, რომელშიც ცხოვრობდა, თვითონ მოძალადესაც არ იყო, მისი მშობლების იყო და ესე ვთქვათ, სარგებლობდა ამით, კარგად სარგებლობდა. დიახ, იმ ფაქტით, რომ აი ადრეული ქორწინება სწორედ ამ ასპექტებიდან გამომდინარე ხდება პრობლემა საზოგადოებაში, თორე ძალიან ბევრი ოჯახია, რომელიც ადრეულ ქორწინებაშია, ვთქვათ, და შემდგომ შეინარჩუნეს ეს მდგომარეობა, ხო? ანუ მაინც არც განქორწინებით დამთავრდა, არც ძალადობა მომხდარა და არც არაფერი. ხა მსმენელიც ზოგი, რომელიც გვისმენს, არის ალბათ ნაადრევად აქვს შექმნილი ოჯახი და ექნება განცდა, რომ ეს სულაც არ არის პრობლემა. პრობლემა არ არის, თუმცა ერთ-ერთი ხელშემწყობი ფაქტორია შემდგომ საზოგადოებაში ძალადობის. ზუსტადაც რომ მოძალადე უფრო მეტად ძალადობს იმ ადამიანებზე, ვინც არიან უმწევები. არ აქვს განათლება, არ აქვს დამოუკიდებლად შემოსავლის მიღების არც საშუალება და შესაბამისად ის იძულებულია ითმინოს ძალადობა. 2006 წლიდან უკვე არსებობს ოჯახში ძალადობის შესახებ კანონი, რომელიც, ესე ვთქვათ, საკმაოდ კარგად იცავს მსხვერპლებს, თუმცა დღემდე მაინც პრაქტიკაში ხვდებით ხოლმე ისეთ შემთხვევებს, როცა ასეთ დროს ვაწყდებით ადვოკატების, სამართალდამცავების, პოლიციელების ნაკლებ კვალიფიციურობას. რა შეგიძლიათ თქვათ, რამდენად არიან დღეს სამართალდამცავი უწყებები? გნებავთ იგივე თქვენ სფეროში თქვენი კოლეგები, გადამზადებულები, რამდენად კვალიფიციური კადრები გვყავს იქ, სადაც უნდა იყვნენ ეს ადამიანები, რომ დავუშვათ, გნებავთ შეუწყონ ხელი მსხვერპლის გახსნილობას და ის საქმეები გამოიძიონ ისე, როგორც საჭიროა?
რაც შეეხება კადრების გადამზადებას და მზადყოფნას, ამასთან დაკავშირებით მინდა მოგახსენოთ, რომ კანონში, როდესაც 2020 წელს ეს კანონი შეიქმნა, მანამდეც უკვე აშკარად გამოიკვეთა, რომ მანამდე იყო პოლიტიკური დამოკიდებულებაც, ესეთი სახელმწიფო ოჯახში ჩარევა არ შეიძლება, ეს გამოიწვევს ტრაგედიებს და როგორ შეიძლება ოჯახში ჩარევა. საზოგადოება მივიდა იმაზ რამდე, რომ თურმე ჩარევა შეიძლება, იმიტომ რომ ზუსტად ეს ოჯახია ეს წერტილი, საიდანაც მერე იზრდებიან არასწორ გარემოში ადაპტირებული ადამიანები, ხო? ვაღიარებთ ის მოძალადეება. კი ბატონო, ვაღიარებთ ის, რომ ჩვენს ქვეყანაში არის პრობლემა, შევქმნით კანონი, რომელიც შემდგომ პერიოდში გაფართოვდა იქ ოჯახის წევრის ჩამონათვალი იყოს სხვანაირად განსაზღვრული თავიდან, შემდეგ უფრო გაიშალა, ვინაიდან აღმოჩნდა, რომ ყოფილი ქმარიც ძალადობდა თურმე და თქვათ სხვა პირი, რომელიც სტანდარტული გაგებით ოჯახის წევრია და აღვიქვამთ დედას, მამას, თქვათ შვილს, დედმამიშვილს, აი ძალიან მიწროწრეს, მაგრამ ამ კანონმა გაშალა ეს გამომდინარე იქიდან, რომ საქართველოში ხა ნათესაურ ახლობლურ თემებთან გვაქვს ხოლმე შეხება და მაგალითად მაზლი, მული, ესეთი კატეგორიის ჩანართებიც შედის და ის პირები, რომლებიც ერთად ეწევიან საოჯახო მეურნეობას, ანუ უფრო ფართოდ გაშალა, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ პრაქტიკა სხვაგან წავიდა და სამართლებრივი აქტი ვეღარ წდებოდა იმ პირთა წრეს, რომელიც შეიძლება ამ კანონის ფარგლებში დასჭილიყო. რაც შეეხება ამ კანონის მიღების აუცილებლობას და თქვათ იმ საკითხს, რაც თქვენ დასვით, ეს გამოწვეულიყო სწორედ იმიტომ, რომ ზალადობის ფაქტები უკვე გადავიდა, ხალხი გადავიდა მკვლელობაზე, ანუ მხოლოდ სუბუქი ზალადობა ის, რომ დამძიმდა ვითარება, ამას გულისხმობს. დამძიმდა სტატისტიკაც, სამართალდამცავი ორგანოებიც მივიდნენ იმ დასკვნამდე, რომ ანუ ხა ჩვენ ხო არ გვაქვს განცდა იმისა, რომ იდეალური ინსტიტუტები არსებობენ. ყავს პოლიციელი, რომელიც მიდის ოჯახში და არ აქვს სამართლებრივი მექანიზმი თუნდაც გამოწეროს შემაკავებელი ორდერი, ხო? ანუ შემაკავებელი ორდერი და უკვე დამცავი ორდერი აღმოქმედ და მას შემდეგ აქტუალურად რაც ეს ცვლილება შევიდა კანონმდებლობაში, თუ ჩვენ სამართლებრივ ინსტრუმენტს არ მივცემთ იგივე ადვოკატს, ვთქვათ იგივე მოსამართლეს, როგორ განიხილავს საქმეს, თუ არ არსებობს შესაბამისი სამართლებრივი მოწესრიგება? თუმცა ესენი უნდა არსებობდნენ, უნდა იყვნენ კვალიფიციურები. ერთი პრობლემა თამა, ეს განსაკუთრებით ფაქიზი თემა მაინც გარკვეულ წელად. ერთი პრობლემა რაც იყო, რომ სამართლებრივ დონეზე არ იყო მოწესრიგებული საკითხები, რასაც კოლიზიაში შეყავდა პროცესის წარმოებელი ინსტიტუტები, მაგალითად იგივე პოლიცია, იგივე ადვოკატი, თუ კი მუხლი არ არსებობს, თუ კი არ არსებობს სამართლებრივი რეგულირება, ვერაფერს ვერ შექმნის ადვოკატი და მოსამართლე და პროკურორი, ხო? ეს არ არსებულია. კანონმდებელმა შემოიტანა სამართლებრივი მექანიზმები და თქვა, რომ უნდა მოვაწესრიგოთ ეს საკითხები. ანუ პრობლემა გამოიკვეთა, მოწესრიგების გზები დაისახა. რაც შეეხება უკვე შემდგომ გადამზადებას კადრებისას, ახლა ჩვენ ვცხოვრობთ ქვეყანაში, რომელიც ეტაპობრივად ვითარდება და საერთაშორისო სტანდარტებს უახლოვდება, მეტ ნაკლებად ყოველთვის არის რაღაცა ინსტიტუტების იმპლემენტაცია აუცილებელი და რამდენად მოხდება მათი ჩართულობა, ეს დამოკიდებულია თვითონ საზოგადოებაზეც. იგივე პოლიციელი, რომელიც კარგად არის გადამზადებული, თქვათ, ანუ რამდენად კარგად არის გადამზადებული, ეს მნიშვნელოვანია და მიმაჩნია, რომ აკადემიაშიც იგივე იურიდიული დახმარების სამსახურსაც არაერთი ტრენინგი ჩაუტარდა, სამართლებრივი ბაზა გაეცნოთ მათი უფლებები ადვოკატებს, ცალკე მოსამართლებთან იგეგმებოდა არაერთი შეხვედრა, ხო? ეს მიმართული იყო იმ იქით, რომ ამ ადამიანებს ცოდნოდა პრაქტიკაში როგორ დაენერგათ ეს. მაგრამ აქ საზოგადოების როლი ძალადობასთან მიმართებაში არის არსებითი. თუ კი მსხვერპლი ვერ აღიქვავს, რომ არის ანუ თქვენ განსაკუთრებულ აქცენტს მაინც საზოგადოების ცნობიერებაზე აკეთებთ ამ შემთხვევაში, ხო? კი, ანუ აქცენტს ვაკეთებ შემდეგნაირად. მნიშვნელოვანია ყველანაირი ინსტრუმენტის არსებობა გამართულად და ანუ სახელმწიფო ინსტიტუციების, იქნება ეს სამართალდამცავი ორგანოები, ადვოკატები, მოსამართლეები, მათი მზაობა იმისთვის, რომ აღმოაჩინონ, გამოავლინონ და შესაბამისად ებრძოლონ ძალადობის ფაქტებს, მაგრამ საზოგადოების დამოკიდებულება, მე მყავს უამრავი მსხვერპლი, რომელიც ვერ ხვდება, რომ არის მსხვერპლი, პირიქით მოძალადეს იცავს პოლიციისგან. მაქვს შემთხვევები, როდესაც არის შემთხვევებიც მეუღლე ჩივის და შემდგომ თავადვე ცდილობს, რომ ის დაიხსნას. როცა მეუღლე ჩივის ერთი თამარ, ანუ ძალადობის ფაქტზე იმ წუთში მყისიერად იღებს გადაწყვეტილებას, რომ დარეკო 112-ში, გამოიძახოს პოლიცია, ჩართვება სამართალდამცავი ორგანო, იწყება გამოძიება ფაქტზე, მივლენ ნახავენ, რომ ნაცემია თუ რაც არის და დაზიანება თუ დამტრევა არასრულწლოვნების ფაქტის, არასრულწლოვნებთან ერთად არის მომხდარი და რაღაცა პერიოდის შემდეგ, როდესაც უკვე დასჯაზე მიდის ლაპარაკი, მსხვერპლი ცდილობს, რომ არანაირად არ დაისაჯოს პირიქით. ეს იყო გაუგებრობა, შემთხვევით დავრეკე, მეგონა რომ რაღ
რაღაცა, აი, რისი თქვა მინდა, იცით რომ თვითონ ჩამოყალიბებული პოზიცია უკანიხევენ, ეს მარტო იმიტომ არ ხდება რომ მოძალად ისე შინიათ. აქ დიდი ფაქტორია საზოგადოების დამოკიდებულების, სამეზობლოსი, სანათესაოსი, ანუ იმათი მესამე პირების აზრი, რომელიც იტყვის რომ მაინც როგორ დარეკა ახლა ერთი ნასვამი ანუ რაღაცა დაცინვის ობიექტი შესაძლოა გახდნენ, რაღაცა ქილიკის ობიექტები შესაძლოა გახდნენ და შემდგომ უკვე ეს საზოგადოების ასეთი დამოკიდებულება აიძულებთ რომ რაღაცნაირად უკან დაიხიონ და ესე ვთქვათ ქმარი იხსნან მოსალოდნელი სასჯელისაგან, ამას გულისხმობთ. ხო, ჩვენ ძალიან ვსაუბრობთ მსხვერპლ ქალებზე, ჩვენ ვიცით რომ არსებობს თავშესაფარი მათთვის, თუმცა ესეც დროებითი და შემდგომ როგორც თქვენც აღნიშნეთ უკვე ისინი ბრუნდებიან უბრუნდებიან თავის ახლებს, ყოველ შემთხვევაში სახელმწიფოს არ აქვს რაიმე მექანიზმი იმისთვის რომ დავშოთ უფრო მეტ ხანს ყავდეს ისინი თავშესაფარში. არაფერს ვამბობთ ხოლმე ხშირად თავად მოძალადეების რეაბილიტაციის შესახებ და არ არსებობს მოძალადეების რეაბილიტაციის ცენტრები. თითქმის ჩვენი გადაცემა ამოიწურა ამ თემასაც რომ შევეხოთ ვიდრე დავასრულებთ. როგორ ფიქრობთ თქვენ, რამდენად მნიშვნელოვანია ასეთი ცენტრების გაკეთება, თუ ფიქრობთ რომ ეს არ არის საჭირო და ამ პრობლემის მოგვარების გზები უფრო რაღაც სადღაც სხვაგან უნდა ეწებოთ და სხვა ფორმით? რაც შეეხება მოძალადეების რეაბილიტაციას და მათთვის იმისთვის რომ შემდგომ აღარ განმეორდეს რაიმე მსგავსი, ხო? კი ბატონო, შესაბამის ინფრასტრუქტურის შექმნას თუ იქნება ეს რეაბილიტაციის ცენტრი თუ სხვა პროექტი, პროგრამა რომელიც სახელმწიფო მოძალადეებს ჩართავს და განუმარტავს რომ ეს არის ძალადობა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყანაში არსებობდეს. ბევრ ევროპულ ქვეყანაში, სადაც თქვათ ახლა ჩვენს გაგუჩნდა ამბიცია რომ ვიყოთ ევროპული ღირებულებების მატარებელი ქვეყანაც ნაწილობრივ მატარებს, ნაწილობრივ კი ბატონო არ ვატარებთ, მაგრამ თემა მდგომარეობს იმაში რომ მოძალადეებისთვის არაფერი არ კეთდება სახელმწიფოს მხრიდან. ანუ რას გულისხმობს ეს? რეაბილიტაცია მოძალადისთვის არ ნიშნავს იმას რომ მისთვის სასურველი პირობების შექმნას და რაღაცა ცალკე თქვათ გაყვანას საზოგადოებიდან ან რაღაც მსგავს. რეაბილიტაციის პროექტი უნდა გულისხმობდეს მათ შეგნების დონის ამაღლებას და მათ მენტალურ ხასიათში იმის დამკვიდრებას, თუ რას აკეთებენ ისინი. ხშირი შემთხვევა გვაქვს, როცა მოძალადე არ აღიქვამს რომ არის მოძალადე. პირიქით მიეჩნია თავი ძალიან სწორად, თუ ცოლს ცემს იმის გამო რომ დროულად არ მოაწესრიგა სახლში რაღაც. ის დამოკიდებულება საზოგადოების რომ ვთქვათ ქალბატონმა უნდა უზრუნველყოს სახლში ჰიგიენის სუფთავის დაცვა და ასე შემდეგ არსებობს და იქვე მოძალადეს გამართლებენ რომ დაელაგებინა, მოეწესრიგებინა და ასე შემდეგ და არ მოხდებოდა, ხო? არ იქნებოდა ძალიან ძალიან ვინახავ სასამართლო დარბაზში მსჯავრდებულის, უფრო სწორად ბრალდებულის სკამზე მსხდომი მამაკაცები, რომლებიც ინანიებენ შეცდომას, იმას რაც გააკეთეს, ითხოვენ თავისუფლებას და ამბობენ რომ ამას შემდგომში აღარ გაიმეორებენ, თუმცა ეს პრაქტიკაც და ეს შემთხვევებიც არის რომ ინანიებენ და ესე ვთქვათ შეიცნობენ იმას თუ რაც გააკეთეს. ჩვენი გადაცემის რო სამწუხაროდ ამოიწურა ძალიან ესეთი ვრცელი და საინტერესო თემა. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. წარმატებებს გისურვებთ ამ მიმართულებით მუშაობაში და არა მხოლოდ ამ მიმართულებით. მე მაყურებელს შევახსენებთ რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო თინათინ დიაკონაშვილი, იურიდიული დახმარების ბიუროს ადვოკატი. ჩვენ მომავალ პარასკევს ამავე სტუდიაში დაგიბრუნდებით განსხვავებული თემით. გმადლობთ რომ გვისმენთ და გმადლობთ რომ გვიყურეთ. ნახვამდის.